ვიდეოს შევხვდა, რომ გოგოების სახით როგორ ადამიანებს ვერ იტანდებდა. მე ესე გამორჩეულად არ მყავს. პროსტა ვერ ვიტან ასაკოვნებს. ხო. მიზიზებიან. ჯერ ეგ ერთი, ანუ შენი შვინის მოცემას ხო თავისი უნიკალური ნიჭი უნდა, თუ როგორ შეიძლება ადამიანი მოქცეს შენი და მე როგორ შეიძლება შენც რომ გაითვალისწინო. თუ შენ მე გეტყვი რომ ხარ აუტანელი, საზიზღარი და დეგენერატი, შენ რა თქმა უნდა შეიძლება ჩემ ჟინაზე წამოხვიდე და უფრო საშინელი პიროვნება გახდე. მე რომ გითხრა რომ საინტერესო ხარ მეთქი და მომწონს ეს შენი რაღაც სიჯიოტე თქო, თუმცა რაღაცეებში მაინც არ გეთანხმებით და შეიძლება უფრო უკეთესიც გახდე თქო, ხო შეიცვლები.